საქართველოს მარგალიტები ასე ერქმევა ქართველი საოპერო მომღერლების ერთობლივ ალბომს. პროექტი, რომელსაც კულტურის სამინისტრო და კომპანია ბრავო რეკორდსი ერთობლივად ახორციელებენ, სწორედ მსოფლიოში აღიარებული ქართველი საოპერო მომღერლების მიერ შესრულებული მუსიკალური ნაწარმოებების გაერთიანებას და ერთ ალბომად გამოცემას გულისხმობს. მომღერლები ჯუზეპე ვერდის, ჯაკომო პუჩინის, ზაქარია ფალიაშვილის და სხვა ცნობილი კომპოზიტორების მუსიკალურ ნაწარმოებებს შეასრულებენ. პროექტს დირიჟორი ჯანლუკა მარჩიანო ხელმძღვანელებს. მუსიკალური ნაწარმოებები თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სიმფონიური ორკესტრის თანხლებით ჩაიწერება. ალბომის პრეზენტაცია ერთი წლის შემდეგ გაიმართება. ეს არის შესანიშნავი პროექტი და კიდევ ჩვენ ამ პროექტს მივუმატებთ სხვა პროექტსაც, ჩვენს მომღერლებს, იმ ხალხს, რომელსაც ჩვენი კულტურა გააქვს და რომლებიც გვავსებენ, შეიძლება ითქვას ასე სიამაყით, თუ რა წარმატებები აქვთ იქ, სადაც ისინი არიან, რომ ეს ყველაფერი მე ვაჩვენოთ უკვე, ესეთი ტელეფილმი თუ კინოფილმი დოკუმენტური გადავიღოთ და ვაჩვენოთ საქართველოს. რეალურად არ გაგვაჩნდა სერიოზული მაღალ პროფესიონალურ დონეზე შესრულებული ალბომი. ძალიან ბევრჯერ ბევრ გასტროლზე მინატრია, რომ ხალხი ქონდოდა ეს ჩანაწერი, იმიტომ რომ ამაზე უფრო კარგი სავიზიტო ბარათი ქვეყნის სახის წარმოსაჩენად ნაკლებად შეიძლება მოძებნო ადამიანმა. მე ვარ ასევე საქართველოს წარმომადგენელი მსოფლიო ორკესტრში, სადაც 40-მდე ქვეყანა არის წარმოდგენილი საუკეთესო მუსიკოსებით და სულ ფიქრობდი, რომ ეს ჩანაწერი მომცემდა მათთან ძალიან დიდი სიამაყის საფუძველს და ყოველთვის ვნანობდი ამაზე, რომ არასდროს არ იყო ესეთი ჩანაწერი.